ევრონიუსის წინასაარჩევნო გამოკითხვის თანახმად ერთი რამე არის თვალსახად აშკარა, რომ 6-დან 9 ივნისამდე დაგეგმილი არჩევნების შემდეგ ევროპარლამენტს ეყოლება მკაფიო მემარჯვენე უმრავლესობა. შესაბამისად კონსერვატიულ ბანაკს მოუწევს, რომ გადალახოს გარკვეული შიდა განხეთქილებები იმისთვის, რომ შექმნას ნამდვილად ფუნქციური და ეფექტური ალიანსი. მოსალოდნელია, რომ ულტრამემარჯვენე პარტიები უმნიშვნელო და მცირე დონის წარმატებას სულ რაღაც 3 ევროპულ ქვეყანაში მიაღწევენ. ეს არის კვიპროსი, ლუქსემბურგი და მალტა, ხოლო სხვა ევროპულ ქვეყნებში, მათ შორის დიდ ევროპულ ქვეყნებში, სწორედ ულტრამემარჯვენე და ულტრაკონსერვატიული პარტიები ლიდერობენ და მოსალოდნელია, რომ მოიპოვებენ დიდ გამარჯვებებს. ამავდროულად სტაბილურად იზრდება სოციალისტური პარტიებისადმი მხარდაჭერა, ხოლო განაახლა ევროპის ლიბერალ დემოკრატებისადმი მხარდაჭერა მთელი ევროპის მასშტაბით მკაფიოდ იკლებს. ელენე, ასევე საინტერესოა, რომ ბოლო ევროპარლამენტის არჩევნების შემდეგ ძალიან ბევრი რამ შეიცვალა, ამიტომ ძალიან საინტერესოა ამომრჩევლის ინტერესები. რა ინტერესები გამოიკვეთა ძირითადად ამ გამოკითხვების შედეგად? სოფო, ევრონიუსის ჟურნალისტები თვეების განმავლობაში ახლოდან თვალს ადევნებდნენ ევროპელი ამომრჩევლის ინტერესებს. მათ მიერ ჩატარებული გამოკითხვების თანახმად, კლიმატის ცვლილებასთან, ფასების ზრდასთან, საიმიგრაციო პოლიტიკასთან ერთად თავდაცვა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი ევროპელი ამომრჩევლისთვის რუსეთის უკრაინაში სრულმასშტაბიანი ომის გამო, და ეს იქნება პრიორიტეტი ახალი მოწვევის ევროპარლამენტისთვისაც, როგორც ევრონიუსის ჟურნალისტები უწყებიან. ევროკავშირის მოქალაქეები ხვდებიან, რომ ეს ომი გაგრძელდება და არსებობს საფუძვლიანი შიში ევროკავშირის მოქალაქეებში, რომ ომი უკრაინაში შეიძლება არ იყოს ევროპის კონტინენტზე ერთადერთი კონფლიქტი. შესაბამისად ხვდებიან, რომ მათ თავდაცვას და უსაფრთხოებას ამერიკის შეერთებული შტატები ვერ უზრუნველყოფს და ამიტომ ბლოკს შესაძლოა მოუწიოს საკუთარი სამხედრო ინფრასტრუქტურის შექმნა. ასევე საინტერესოა, მივაწოდოთ მაყურებელს ინფორმაცია იმის შესახებ, როდესაც დაკომპლექტება უკვე ახალი ევროპარლამენტი, რა არის მათი პირველად გადასადგმელი ნაბიჯები, მაგალითად როგორ უნდა აირჩიონ მათ სხვადასხვა ევროსტრუქტურის ხელმძღვანელი პირები? ახალი მოწვევის ევროპარლამენტისთვის დღის წესრიგში უპირველეს ყოვლისა იქნება ევროპარლამენტის პრეზიდენტის დანიშვნა, რომელსაც ჭირდება აბსოლუტური უმრავლესობის მხარდაჭერა. შემდეგ უკვე მათი მოვალეობა იქნება ევროკომისიის პრეზიდენტის არჩევად, ასევე ევროკომისრების არჩევაც, რისთვისაც მათ მოუწევთ, რომ ჩაატარონ გასაუბრებები ამ თანამდებობის დაკავების სრულის მქონე პოლიტიკოსებთან. შემდეგ კი ევროპარლამენტარები დაიწყებენ უკვე მათი მთავარი ფუნქციის შესრულებას, რაც არის ბლოკის კანონმდებლობის შემუშავებაზე მუშაობა. მათ ფუნქციებზე შედის კანონპროექტებზე დისკუსია, შესწორებების შეტანა და საბოლოოდ ევროკომისიისა და ევროსაბჭოს მიერ წარდგენილი კანონპროექტების შესახებ მოლაპარაკებების გამართვა და შემდეგ უკვე გარკვეული კონსენსუსის მიღწევა. ამასთან ერთად ევროპარლამენტი ასევე ევროსაბჭოსთან ერთად იზიარებს ევროკავშირის წლიური ბიუჯეტის დამტკიცების ვალდებულებასაც.